აბა მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. იმედია ყველა კარგად ხართ. ბედნიერ დღეს გისურვებთ და ეხა ესეთი კითხვა შემოვიდა, აი რას გვირჩევსო კარტიო რა? ანუ როგორი დღე გვექნება, რას გვირჩევს თქვენთვის, ვინც ეხლა უყურებთ ამ ვიდეოს, აი რჩევა რა იქნება სამყაროდან თქვენთვის. რას გირჩევთ კარტი? ვინც ეხლა ამ ვიდეოს უყურებს. ახალი დასაწყისი. ძალიან კარგი კარტია, რაც ნიშნავს, თუ რამე გაქვთ გეგმა ჩაფიქრებული სამსახურთან დაკავშირებით, ფინანსებთან, ფულთან, ბიზნესთან, ანუ იაქტიურეთ, ან თუ ფიქრობდით და რაღაცა ვერ იწყებდით, შეგიძლიათ გადადგათ ეს ნაბიჯი ამაყად, იმიტომ რომ ამოდის ახალი დასაწყისი, ძღვენი სამყაროდან, საჩუქრები, ასევე პირადშიც, ნუ თუ პირადზე ჩაიფიქრეთ, სასიამოვნო ამბავი. მეორე კარტსაც დავამატებ. აჰა. დასტურად ამოვიდა მაგი, რაც კიდევ ერთხელ მიანიშნებს იმას, რომ ყველაფერი გამოგივათ ამ პერიოდში ანუ იაქტიურეთ, თქვენზეა დამოკიდებული, ჩემო კარგებო. აბა თქვენ იცით, ბედნიერ, ლამაზ, პოზიტიურ დღეს გისურვებთ.